დილამშვიდობის მეგობრებო, როგორც იქნა გამოვახციე სათევზაოდ და ჩამოვიდი ალგეთის წყალსაცავზე. დღეს ვითევზავებთ სპინინგით ქორჭილაზე, ჯიგით, მონტაჟი გვექნება ჯიგი. და ვითევზავებთ სილიკონის ატყუარებით. დღეს იმიტომ გადავწყვიტე წამოსვლა სათევზაოდ, რომ ახალი ჯოხი შევიძინე. ეს გახლავთ Majorcraft-ი, Crosstage-ი, ტესტი 3-დან 15 გრამამდე და კლასიფიკაცია აქვს ასეთი shore jigging, ანუ ნაპირიდან ჯიგი სათევზაო ჯოხია. სიგრძე აქვს 2.62-63, ზუსტად არ გამიზომე, მაგრამ რაღაც ეგრეა. და solid-ი წვერით არის და აი ამობენ, რომ ზუსტად შექმნილია ჯიგით სათევზაო, ჯიგი თევზაობისთვის. ნახოთ, როგორ გაამართლებს იმედებს და შეფასება მერე გავაკეთოთ. დავიწყოთ ახლა თევზაობა. წავედით. აი თევზაობას დავიწყებ ესე ჯიგრიგ მონტაჟით, 5 გრამით დავიწყოთ. ქარია ცოტა, მაგრამ არ აუშავს. და კეიტაჩი სილიკონით. წავედით. არის ხელს მიშლი, მაგრამ ჩვენ ვეცადოთ. კარი საკმაოდ ძლიერია. ესეც პირველი ქორჭილა. და ოპა, ვა, რაღაცა მაგარი ზომა. ვა, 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 რაღაც მაგარი. ხილა ქორჭილა. ოა, ეს მოსდილი. აა, კარი. დილით არ იყო აქტიური. ისე ძალიან შვენიერი. შეუცვალი ფერი. აი ეს ხუთი ძალიან კარგი გამოდგა. რავი, ჩაკმაკ. რავი, ძალიან ბევრი სახეობის სილიკონი და ესე ყველა ჯერზე პარკიდან ამოღება, ჩადება, ისე ამოიღე, ჩაიღე, ჩადე. ცოტა შრომატევადი და დიდ დროს მოიტყოს. რავი, აქ არის დახურულია ეს ყუთი. არც გამომშრალ, ერთ ნახევარი წელია ხმარობ რა. ძალიან გაამართლა, მე მომწონს და ну ეხა სხვისი არ ვიცი, შეიძლება სხვებს არ მოწონს. აი ძალიან მომწონს, ესე ზუბუქია, პრაქტიკულია. მე ესე ავეწყე. ახლა ისევ ეს ვიბროკუდი მოუსინჯოთ. თუ ტვისტერი ვითა, ნუ ვიბროკუდი არ არის. შემეშალა. 4 გრამი ისევ. და მაგარ დისტანციებზე გავდივარ, აი 4 გრამით. 60-70 მეტრში ვისვრი. ო, დაჯდა ერთი კიდევ.
ტაჭი და კიდე ერთი. Era țițel vibropuz de tăcete. Tau suiet kideu. Sau arăul patara. Să gărgișu. Zadi. Algetis galsațau imit ari gărgino. Pskeri ari subta, kviani. Așa să vă amisat. Să atuvaris gătarebăț, confortul ea ceartman kunda. Gărgino. Ar da ce da. Anu cuiani e da. Și să vă amisat naclebia. Ceați pe ta, s-a tovaris. Amit confortul. Nu la tachideu, în corcil la gaos, da. Ca aer topa cați. Chideu e tida ce da. Să mă dura. O dura. Ara ușaus. Ide verti da ce da. Să ce ne corgi la... Trebuie să ai să-ți twisteri. Rauvi. Să-ți twisteri pe mușa o smagrat. Rauvi, să-i. Ha, în activul. Am o să. Chide verti da, da. Să o rau tot. Tata raunda e os. Să te zomi scorgila. Lurgiu vibrocul de dacita. Moglet, ta avas rulă de găste uzau, vă mego vreba. Oborți mă găsă nevăt vii gavi. Algeti scalsa ți-au ze. Spenii ghi ți-a te uzau, ta mă suli da. Da ui ceret corgila. Dres. Tlat cum a copilii ară or, magram arțu cum a copilu ar. Ta ui ceret a ahlovit. Tormeti țali, ta ahlovit. Ერთი მოზრდილი იყო დანარჩენი პატარები და პრინციპში დღეს ჯიგრიგ მონტაჟით დავიჭირე უმრავლესობა. ყველაფერი ვცადე, მაგრამ ეს იყო დღეს ჯიგრიგ მონტაჟი იყო ყველაზე ეფექტური. Ну, რაც შეეხება სილიკონებს, ვიბროკუდი, ტვისტერიც და ну, რავი, სხვადასხვა ფერის და ბრენდის ატყუარები გამოვიყენე და ну, პრინციპში
ეთნაკლებად ყველაზე ვერ გამოვყოფდი რომელიმეს, რომელიც ასე თქვა გამორჩეულად მუშაობდა დღეს. პრინციპში ყველაზე დავიჭირე ყველა ფერზე და სხვადასხვა სახეობის სილიკონზე. სლაგებზეც, ვიბროკუძეც, ტვისტერზეც და რა, ყველა ფერზე. რა შეეხება ჯოხს, ეს არის ჩემი ახალი ჯოხი. ეს ვიყიდე სპეციალურად ჯიგზე საათებზაოთ და მივხვდი, აი დღეს მივხვდი იმას, რომ ჯიგისთვის სულ სხვა კლასიფიკაციის ჯოხია საჭირო, აი კონკრეტულად ეს მოდელი. ეს მოდელი ძალიან მომეწონა. სოლიდი წვერით არის, სიგრძე 2.62. ნუ აი შორ დისტანციებზე გავდიოდი უპრობლემოდ დაბალი წონებით, 4-5 გრამით, 50-60 მეტრაზე 7 გრამით, ნუ 70 მეტრამდეც ვისროდი. რაც შეეხება ჯოხს, ძალიან მომწონს. აი ესეთ ესე გამოიყურება Major Crafty Crosstage, როგორც გითხარით, CRX 862 ST. ეს არის Sibas მოდელი. ნუ მე ძალიან მომეწონა. აი ეხლა მივხვდი ჯიგით თევზაობის სიამოვნება, რაც აი ამ ჯოხზე გადავედი რა. ეს მინდა გამოყო. მართლა განსხვავდება საჯიგე ჯოხი, თქვათ, სხვა კატეგორიით, სხვა კლასიფიკაციის ჯოხისგან. აი გამორჩეულად კარგი ჯოხია. რა შეეხება კოჭას, ნუ ეს დაივა XLR-ი, ამით დიდი ხანია თევზაობდა, ნუ სტანდარტული კარგი კოჭაა, 2500-იანი და მინდა აღვნიშნო წნული, აი წნულებზე პრობლემა არის საქართველოში, აი ზოგი სხვა და სხვა მეთევზისგან გამიგონია, რომ აი წნულები ზოგი ადვილად წყდება, ზოგი მალე გამოდის წყობრიდან, იხეხება. აი ეს არის დიეზინ 04, აი ესე გამოიყურება, აი ფერადია დიეზინ 04, დაივა Emerlades Durasensori CI 4-8 წვერიანი. აი ეს ნული არის მოსილიკონებული და საერთოდ გახეხვაზე ლაპარაკი ზედმეტი, აი მისრიალებს გოლებში უპრობლემოდ რა და რავი, აი ძალიან მომეწონა რა ეს ნული. ამას ვიყენებ უკვე დაახლოებით 3-4 თვეა და მე ჩემი ფავორიტი ნულია რა, მე ამაზე უკეთესი ნული არ მინახავს რა. Ну что-то зверь зверь, а вот $25 фарклиш, მაგრამ ღირს რა. Самагерт არ ჩამწდომია, ესე უბრალო ზაცებში და რავი გოლებშიც კარგად მისრიალებს. აი ნამდვილად მოსილიკონებულია, ისე მარტო არაწერია რა. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. მე საკმაოდ ვაყოფილი ვარ დღეოდნელი დღით. როგორც მოგეხსენებათ, ალგეთის წყალსაცავზე საკმაოდ კარგი სათევზაოა სპინინგით, რადგან ნაკლებ ზაცეპიანია. Ну, დანარჩენი თქვენიც. წარმატებას გისურვებთ, მომავალ შეხვედრამდე. Კარგად.